ბატონ გრიგოლ, არჩევნები, რომელიც არის დაგეგმილი, ამ არჩევნებში სამი საგარეო საქმეთა მინისტრი გამოიკვეთა. თქვენც იყავით საგარეო საქმეთა მინისტრი, რაღაც პერიოდი დავით ბაქრაძეც იყო და სალომე ზურაბიშვილიც, რომელმაც გუშინ თქვა, რომ ის მზად არის ჩაერთოს კამპანიაში. კიდევ რა თქვა, ამაზეც კითხავ თქვენას, მაგრამ პირველ რიგში მაინტერესებს, ეს გარკვეულწილად ნიშნავს თუ არა, რომ საგარეო კურსთან დაკავშირებით, ან აი მოლაპარაკებებზე ქვეყნის გარეთ როგორ ხედავენ საქართველოს როლს, რაღაც ეს იქნება წარმართველი ამ კამპანიის, ანუ აი ამ ნიშნით ჩაივლის თუ არა, თუ ეს არაფერს არ ცვლის ის, რომ თქვენ ერთ დროს იყავით საგარეო საქმეთა მინისტრები? ქაბატონდიანა, მე შემოგზალებულს გეტყვით. ალბათ ეს უბრალოდ დამთხევა არის, იმიტომ რომ ჩვენი ყველაზე გადაუდებელი ამოცანა და მერწმუნეთ, აი ჩემი თვალით ვნახე ეს კიდევ ერთხელ სამეგრელოში, კახეთში და მთიან აჯარაში. ჩვენი ყველაზე გადაუდებელი ამოცანა დღეს არის საქართველოს მოქალაქის ფიზიკურად გადარჩენა. ასეთი გაღარიბებული ჯანდაცვის არ მქონე, ნორმალური საცხოვრებელი პირობების არ მქონე. უწყლოდ, აი არ ვიცი, 21 საუკუნეში გზის გარეშე, სამუშაო ადგილების გარეშე, სტაბილური შემოსავლის გარეშე საქართველოს მოქალაქე მე არ მახსოვს. თქვენ თუ ამ რეგიონებს ჩამოივლით, და რა თქმა უნდა, ხა ჩემგან არ გესავლება, თქვენც კარგად იცით. არ ვიცი მე როდის იყო საქართველოს მოქალაქე ასეთ უბედურებაში. საგარეო კურს რაც შეეხება, ნება მიბოძეთ, ხა მე ჩემ კონკურენტებზე არ ვილაპარაკო. საქართველოს მოქალაქეს საკმარისი დემოკრატიული გამოცდილება და სიბრძნე აქვს იმისათვის, რომ თავისი ვერდიქტი ყოველგვარი სხვისი კომენტარების გარეშე გააკეთოს. მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, საქართველოს საგარეო პოლიტიკა 1990 წლიდან გვირავს. ჩვენ კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ მქონდეს სადაც შუქი არ ჩანს. კარგი იქნებოდა. ყველა არა, ჯერჯერობით შუქი არ ჩანს, მაგრამ აი რაღაც ხელსაწყოები უკვე გვიჩვენებიან, რომ ეს შუქი გამოჩდება. და მე თქვენი კარგი არის რომ არჩევანი გქონდეს. ყველა პოლიტიკოს და მით უმეტეს ჩემი პროფესიის ადამიანს, დიპლომატს უნდა, რომ არჩევანი გქონდეს. ორი სამი შესაძლებელი ვარიანტიდან საუკეთესო აერჩიოს. მაგრამ დღეს ჩვენ გამოსავალი აბსოლუტურად არ გვაქვს. ჩვენი საგარეო პოლიტიკა უპირველეს ყოვლისა უნდა ეხმარებოდეს ჩვენი ერის ფიზიკურ გადარჩენას. აი ეს არის პირველი ამოცანა, გადაუდებელი ამოცანა. ჩვენ უნდა ველაპარაკებოდეთ ყველა საინვესტიციო ფონდს, ყველა რეგიონალური განვითარების ფონდს, ყველა კერძო ინვესტორს, იმისათვის რომ მასობრივად მეორე რეფორმების ტალღასთან ერთად შევქმნათ სამუშაო ადგილები და ქართველს არ ჭირდებოდეს თხილის და ჩაის დასაგები. ანუ შიგნით ისეთი პრობლემებია, რომ აი ამ კამპანიის, მიუხედავად იმისა, რა უფლებამოსილების პრეზიდენტს ვისშევდა, როგორ ამ კამპანიის დედააზრი სწორედ შინაური პრობლემების